კალიფორნიის შტატში ამ დრომდე ებრძვიან ხანძარს, რომელიც ტყიდან დაიწყო და შემდგომ ქალაქის ტერიტორიაზე გავრცელდა. არსებულ სიტუაციას განსაკუთრებით ართულებს ძლიერი ქარი, რომელიც ცეცხლის სწრაფ გავრცელებას უწყობს ხელს. ადგილობრივ მედიაზე დაყრდნობით შეგვიძლია გითხრათ, რომ გარდაიცვალა 5 ადამიანი, არის ასევე ასობით დაშავებული, რომლებიც გადაჰყავთ სპეციალურ თავშესაფარში, სადაც სამედიცინო დახმარებას უწევენ და ასევე საკვებით უზრუნველყოფენ. ცეცხლი ლოს-ანჯელესის 6 უბანშია გავრცელებული და ევაკუირებულია 150,000-ზე მეტი ადამიანი, განსაკუთრებით ძლიერი ხანძარი იყო Pacific Palisades რაიონში, რომელიც მალიბუსა და სანტა-მონიკა შორის მდებარეობს და სადაც განადგურდა 1000-ზე მეტი სახლი და სხვადასხვა შენობა. ცეცხლი გაუჩნდა ჰოლივუდის მთის ნაწილსაც. კომენტარი გააკეთა დონალდ ტრამპმაც, ასევე რომელმაც პირობა დადო, რომ ყველაფერს აღადგენენ და პირვანდელ სახელს დაუბრუნებენ. კალიფორნიაში აცხადებენ, რომ ასეთი მასშტაბური ხანძრისთვის მზად არ იყვნენ, თუმცა ყველაფერს აკეთებენ, რომ ცეცხლის ლოკალიზება სწრაფად მოხდეს. მსგავს სტიქიებს ყოველთვის მოსდევდა წვიმა, მაგრამ ახლა ამის ნაცვლად ძლიერი ქარი გვაქვს, რომელსაც ემატება განსაკუთრებულად მშრალი გარემო. ცეცხლის სწრაფად ვრცელდება სამწუხაროდ დაფიქსირდა უბედური შემთხვევებიც. ყველა ჩვენს ხელთ არსებული ჯგუფი ჩართულია სამაშველო სამუშაოებში, თუმცა უნდა ითქვას, რომ ამ მასშტაბის ხანძრისთვის მზად არავინ იყო. ის რაც მოხდა ნამდვილი ტრაგედია. ვფიქრობ, ხელისუფლებამ სწორი რეაგირება ვერ მოახერხა არსებულ ვითარებაზე, მაგრამ ჩვენ უკვე ვმუშაობთ ერთად და ვფიქრობ, ყველაფერს თავიდან ავაშენებთ. ჩემმა დამ დამირეკა და მკითხა, როგორ ვიყავი, რა დროსაც თვითმფრინავმა ჩემს სახლს წყალი გადმოასხა. მეგონა წვიმდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩემი სამეზობლო იწოდა და უნდა გავქცეულიყავი. აქ ძალიან ბევრი ხანძარი მომხდარა, მაგრამ ამ მასშტაბის არაფერი მინახავს. ლოს-ანჯელესი ცეცხლშია გახვეული. ეს ჩემი სახლი იყო, ყველაფერი რაც კი გამაჩნდა, ახლა ვნახე ფოტო, სადაც ჩემი სახლის ნაცვლად მხოლოდ ფერფლია. ეს ჩემთვის ძალიან მძიმეა. ვცდილობდით სახლი გადაგვერჩინა დაწვისგან, წყალი შევასხით ყველაფერს, რაც აალებადი იყო, მაგრამ სახლის გადარჩენა ვერ შევძელით. ყველაფერი დაიწვა. პირველები ვესაუბრეთ საქართველოს მოქალაქესაც, რომელიც ახლა ლოს-ანჯელესშია. საბედნიეროდ არც გარდაცვლილებსა და არც დაშავებულებს შორის საქართველოს მოქალაქეები არ არიან. საქართველოს მოქალაქე გვიყვება, რომ ლოკალიზება ხანძრით სხვადასხვა უბნებზე ხდება, თუმცა ცეცხლი იმდენად სწრაფად ვრცელდება, რომ მეხანძრეები სწრაფ რეაგირებას ვერ ახერხებენ. ამჟამად მიმდინარეობს ხალხის emergency evacuation იმ უბნებიდან, სადაც ხანძარია. სამწუხაროდ ყავს 5 დაშავებული არა ქართველი და მათ შორის არიან დაშავებულებიც, გარდაცვლილი 5 და დაშავებულები მრავლად არიან. მათთვის დაშავებული მოსახლეობისთვის გამოიყო თავშესაფრები, სადაც უზრუნველყოფენ საკვებით. დაიწყო გუშინ, როგორც მოგეხსენებათ, უბან-უბან, აი მოხდება ამ ყველაფრის ასე რომ ვთქვათ, აღმოფხვრა და შემდეგ ისევ სხვა უბნებში გადადის. ამჟამად არ ფიქსირდება და არ არის ჩვენთვის ცნობილი ხანძრის გამოწვევის მიზეზი, თუ რისთვის და რატომ. კლიმატიდან გამომდინარე, კალიფორნიის შტატში ხანძარი ხშირი შემთხვევაა, თუმცა ადგილობრივები ყვებიან, რომ მსგავსი მასშტაბის ხანძარი ჯერ არ უნახავს. განადგურებულია ლოს-ანჯელესში ჰოლივუდის ვარსკვლავების სახლებიც. მეხანძრეები უკვე მეორე დღეა იბრძვიან ცეცხლის შესაქმნელად.